ბახოს ანაიას ამბები 19 საათზე დაბრუნდა კლავ პირდაპირ ეთერში. განათლების მინისტრმა გააკეთა კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რომ მასწავლებელთა საკმაოდ დიდმა ნაწილმა პროფესიული გამოცდის მინიმალური ზღვარი ვერ გადალახა. თამარ სანიკიძე ამბობს, რომ შედეგი რა თქმა უნდა სახარბიელო არ არის, მაგრამ ამ ეტაპზე უკეთესი მოლოდინი ნამდვილად არისო. იქიდან გამომდინარე, რომ წინა წლებიდან მოყოლებული ეს პრობლემა არსებობდა. განათლების მინისტრი აქვე დასძენს, რომ მდგომარეობა სახარბიელო არ არის, მაგრამ არც ისე სავალალო ვითარებაში ვართ, ამბობს ის. ჩვენ განვაგრძობთ ჩვენ სტუმრებთან ერთად ამ თემაზე საუბარს. ელისო ჩაფიძეს მინდა კვლავ დაუსვა პირველი შეკითხვა. ქალბატონო ელისო, ვის რა პასუხისმგებლობა აქვს, როდესაც ასეთი შედეგი მივიღეთ? ერთი მხრივ მასწავლებლებს რა პასუხისმგებლობა აქვს და მეორე, რაც მთავარია, სახელმწიფო რაზე იღებს ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობას, რომ მივიღეთ შედეგი, რომელსაც ნაწილმა, ვინც კომენტარი გააკეთა დღეს ამ თემაზე, უწოდა კატასტროფული შედეგი? ბატონო ვახტანგ, მე მესმის იმ შეფასებების, რომელიც აი სტატისტიკიდან გამომდინარე მივიღეთ. დღეს ალბათ ეს თემა იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური, თუ არ ჩავთვლით მოგვიანებით განვითარებას, მეცნიერებას და ჩვენ ზოგად პოზიციონირებას საზოგადოებაში, რანი ვართ, რას ვაკეთებთ, საით მივდივართ და ასე შემდეგ. ზოგადად განათლებისა და კულტურის პრობლემები, რომ ჩვენ საზოგადოებაში არსებობს და ამას ხელი უწყო იმ ბოლო 25 წლის ძალიან რთულმა მოვლენებმა და ფორმაციების ცვლამ და ასე შემდეგ, რაც საქართველოში ხდებოდა. ალბათ ამაში ყველა ადამიანი დამეთანხმება. იყო თაობა, რომელიც გაიზარდა სამოქალაქო ომის პერიოდში, მაშინ როდესაც განათლების კუთხით სამწუხაროდ ნაკლებად ხდებოდა ორიენტირება და ადამიანები იბრძოდნენ გადარჩენისათვის და დღეს ჩვენ გვაქვს ის შედეგები, რომელიც გვაქვს. მაგრამ აქ მინდა პირველ რიგში აღნიშნოთ, თქვენ იკითხეთ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებული საკითხი და რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს, მე პირველ რიგში ვფიქრობ, რომ ის შედეგები, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს სკოლებში, სასკოლო განათლების კუთხით, პირველ რიგში ეს არის სახელმწიფოსა და პოლიტიკოსების პასუხისმგებლობის საკითხი. ჩვენ მიუხედავად იმისა, თუ რომელ პოლიტიკურ ჯგუფს მივეკუთვნებით, გვაქვს საერთო ამოცანები ჩვენი სახელმწიფოს განვითარებისა და ხედვისა. ამიტომ ეს საზოგადოება ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეთანხმდეს იმასთან დაკავშირებით, თუ განათლების რა მოდელს ვირჩევთ. ბოლო წლების განმავლობაში ჩვენი პედაგოგები გახდნენ არაერთი საკანონმდებლო ცვლილების, სისტემის პოლიტიზირების და სხვადასხვა ისეთი მოვლენების, ასე ვთქვათ, მსხვერპლნი, რაც გარდა მატერიალური სიდუხჭირისა და იმისა, რომ პედაგოგის პროფესია არ იყო ადეკვატურად ანაზღაურებადი და შესაბამისად დაფასებული საზოგადოებაში, მაგრამ ძალიან ბევრი ექსპერიმენტების გამოცდა მოუწია საკუთარ თავზე. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ბოლო პერიოდში კონდა რამდენიმე სხვადასხვა მოდელის განხილვა, შემოთავაზებები საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან, ძალიან ბევრს მუშაობდით ამ თემასთან დაკავშირებით განათლების კომიტეტში, იყო უფრო ქირურგიული გზებით შემოთავაზებული და მივიღეთ გადაწყვეტილება საბოლოო სქემაში პედაგოგების გადანაწილებასთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს 3 წლის ვადის მიცემას პედაგოგებისათვის, იმისათვის, რომ მათ შეძლონ ორჯერ გადამზადების პირობით და შესაბამისი უნივერსიტეტებში აკრედიტებული პროგრამების გავლის შედეგად, რომ დაიკავონ უკვე ის თანამდებობები, რომლებიც, ანუ პოზიციები, რომლებიც მათ აქვს. აი, რა შეეხება ფინანსურ მოტივაციას, რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ეს პროფესია იყოს მიმზიდველი მასწავლებლისთვის, ადამიანისთვის, საზოგადოების წარმომადგენლებისთვის? დღეს ფინანსურად ეს პროფესია დამეთანხმებით ალბათ, რომ არ არის მიმზიდველი, ხო? ადამიანი არ ფიქრობს იმას, რომ მე გავხდები მასწავლებელი და მე მეკნება კარგი ანაზღაურება. მასწავლებლებს, პედაგოგებს უნდა ჰქონდეთ ღირსეული ანაზღაურება. ამ კუთხით სახელმწიფომ გადადგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები. მოგეხსენებათ, რომ 2016 წლის 1 აპრილიდან მათი ხელფასები იზრდება. შეიძლება ეს არ არის ძალიან დიდი ზრდა, მაგრამ ეს არის ზრდა, რომელიც შეუძლია ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტს, რომელიც მოგეხსენებათ არ არის უსასრულო და საკმაოდ დაბალია მთლიანი შიდა პროდუქტის ოდენობა ევროპის განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით და შესაბამისად ის
პროცენტული მაჩვენებელიც, რომელიც განათლების სისტემაში იხარჯება. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან სწორი ნაბიჯი გადაიდგა განათლების სამინისტროს მხრიდან, როდესაც დონორ ორგანიზაციებთან ურთიერთობის შედეგად მილენიუმის კომპაქტის ფარგლებში 16 მილიონი ლარია გამოყოფილი სწორედ იმისათვის, რომ ჩვენი პედაგოგების გადამზადების პროგრამები განხორციელდეს და ეს საშუალებას მისცემს პედაგოგებს, რომ მათ საკუთარი თავი წარმოაჩინონ უახლოეს პერიოდში უფრო მაღალ დონეზე. ასე რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის თემა ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მინდა აღნიშნო, რომ 2016 წლის 1 სექტემბრიდან კიდევ ერთხელ მოხდება მათი ხელფასების ზრდა, მაგრამ მთავარი აქ მაინც მიმაჩნია, რომ უნდა იყოს სწორედ ის მოტივაცია, რომელიც 3 წლის განმავლობაში ყველა პედაგოგს აძლევს საშუალებას, რომ დახვეწონ საკუთარი უნარები. ამ გამოცდების რთული შედეგები ალბათ დაკავშირებულია თუნდაც თანამედროვე ტექნოლოგიებთან, პედაგოგების წვდომის, ცუდი ინტერნეტის ხარისხის და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მიზეზია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ოფიციალური სტატისტიკიდან ირკვევა, რომ ბევრ პედაგოგს ერთიან ნახევარი ფულა დააკლდა, რაც იმის იმედწოვებს, რომ ისინი უახლოეს მომავალში გამოცდებს ჩააბარებენ. ჩვენ პედაგოგებს უნდა დავუდგეთ გვერდით, რომ მათ უკეთ შეძლონ საკუთარი ამოცანების განხორციელება და ღირსეული სასკოლო განათლების მიღება ჩვენი მომავალი თაობისათვის. გმადლობთ, ეს ელისო ჩაფიძე იყო. დიდი მადლობა პირდაპირი ჩართვისთვის. ახლა გადმოვინაცვლებთ უკვე სტუდიაში ბატონ გიასთან მინდა გადავიდე შეკითხვით. ბატონ გია, თქვენი კომენტარი წავიკითხე, სადაც ამ შედეგებს უწოდებთ კატასტროფულს. შეგიძლიათ გვითხრათ მთავარი მიზეზები, რის გამოც ამ კატასტროფულ ვითარებაში აღმოჩნდით? შემიძლია გითხრათ ჩემი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა. მანამდე მინდა ვთქვა, რომ რასაკვირველია, ჩვენ პედაგოგებს გვერდით უნდა დაუდგეთ. ეს არის შესანიშნავი პროფესია და ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებენ ეს ადამიანები ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ ამაზე არანაკლებად მნიშვნელოვნად გვერდით უნდა დაუდგეთ ჩვენ შვილებს, ჩვენ ბავშვებს, იმიტომ რომ მათ აქვთ უფლება მიიღონ ხარისხიანი განათლება. მიზეზებს რაც შეეხება, აქ რამდენიმე მიზეზია. პირველ რიგში უნდა ვთქვა, სანამ მიზეზებზე ვიტყვი, რომ ეს არის მრავალწლიანი პრობლემა და ჩვენ საზოგადოებას ახასიათებს ხოლმე ასეთი რამ, რომ აი ხანდახან ძალიან გამძაფრებით ლაპარაკობს რაღაც თემაზე და მერე 1-2-3 დღის შემდეგ მეტი დღე არ ჭირდება ამ ამბავს, იმ ცოტას მიინავლება ხოლმე ასეთი ინტერესი. თუ ჩვენ ეს პრობლემა გვაღელვებს, ეს პრობლემა მუდმივად უნდა იყოს ჩვენი ყურადღების ცენტრში. რაც შეეხება მიზეზებს, პირველ რიგში ეს არის მომზადების სისტემა, მასწავლებლის მომზადების სისტემა. აქ ჩვენ საკმაოდ ბევრი ხარვეზი გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში გადაიზარდა რაღაც ნაბიჯები, ეს სფერო არის ნამდვილად მისახედი, იმიტომ რომ სკოლებში ვერ მოდიან შესაბამისად მომზადებული მასწავლებლები და ეს სავსებით ნათელი ამბავია. მეორე, ეს არის პროფესიული განვითარების სისტემა, რომელიც ჩვენში ჯერჯერობით კარგად ვერ ჩამოყალიბდა. მასწავლებელთა პროფესიული განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. თავდაპირველი განათლება ერთია, მაგრამ მუდმივი სრულყოფა პროფესიული, ეს არის მეორე. მე არ ვიზიარებ იმას, სიმართლე გითხრათ, რომ ყველაფერი ჩვენ სახელმწიფოს გადავაბრალოთ. მე ვიტყვი სახელმწიფოს პასუხისმგებლობის შესახებაც, ეს დასამალი არ არის, მაგრამ ადამიანი თავად უნდა ზრუნავდეს პირველ რიგში საკუთარ პროფესიულ განვითარებაზე და მე აქ ვერაფრით ვერ დავმალავ ამ პასუხისმგებლობას პირადად იმ ადამიანებისა, რომლებმაც ვერ გადალახეს ეს ბარიერი, რაც არის დაწესებული. ამის რაიმე ობიექტური მიზეზები არსებობს, რის გამოც ისინი აი ამ თავის შესაძლებლობას ვერ იყენებენ? რა უშლით მათ ხელ სამაში? იცით რა არის? ბევრი რამე როშეს, აი როგორც მოგახსენეთ, ერთი არის მომზადება, მეორე პროფესიული განვითარება, მესამე არის პედაგოგიური აზრის ძალიან დაბალი დონე საქართველოში, მეოთხე არის და მეხუთე, რომელიც დაკავშირებულია, ეს ორივე მომენტი დაკავშირებულია სახელმწიფოსთან, ეს არის მატერიალური მოტივაცია მასწავლებლის და მეორე მხრივ სოციალური მოტივაციაც. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ თქვენ ახსენეთ ახლა, რომ დიდი მომხიბლელობით არ გამოირჩევა თქვათ შეთავაზება ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ მივიდეს და სკოლაში ასწავლოს. მე მაქვს სრული განცდა იმისა, სრული განცდა, კიდევ ერთხელ მეორებ იმისა, რომ ჩვენი საზოგადოების საუკეთესო ნაწილი ვერ მიდის სკოლაში და არც იხედება სკოლისკენ. იმის თქმა არ სურსო, ჩვენ სკოლებში კარგი მასწავლებლები არ არიან? არიან, როგორ არა, უბრწყინვალესი მასწავლებლები ხავს, მაგრამ ისინი არ არიან ბევრნი და ვერ ქმნიან საერთო ამინცსა და საერთო განწყობას. კიდევ ერთი მომენტი, განათლების დაფინანსება. მე ვფიქრობ, რომ მოდი პირდაპირ ვთხრათ ერთმანეთს, თუ ჩვენ გვინდა რომ ამ პრობლემას თვალი გაუსწოროთ, უნდა ვთქვათ, რომ განათლების სისტემის დაფინანსება უნდა გაიზარდოს და უნდა გაიზარდოს მკვეთრად.
მე მესმის ბიუჯეტის პრობლემები, მაგრამ ისიც ძალიან კარგად ვიცი, რომ შეიძლება ბიუჯეტს სხვადასხვაგვარად შეხედოს საზოგადოებამაც და სახელმწიფომაც, სხვადასხვაგვარად ააწყოს ეს ბიუჯეტი და რეალური პრიორიტეტები გამოკვეთოს. მე 10 წლეულებია მესმის, რომ განათლების სისტემა არის პრიორიტეტული, მაგრამ ვერაფრით ვერ გძურავ ამას სიმართლე რომ გითხრათ. და რასაკვირველი აქ არის მნიშვნელოვანი მართლობითი კულტურის ამაღლებაც. საზოგადოებისთვის ახლა ამ წუთას აქტუალური არ არის ის შედეგები, რაც აჩვენეს მაგალითად სკოლის ხელმძღვანელებმა. იქაც არანაკლები პრობლემა გვაქვს, ჩვენ უნდა მოგახსენოთ. ანუ მენეჯმენტის თვალსაზრისით. რასაკვირველია, რასაკვირველია. ბატონგი, აი აქ ყველაზე უფრო მძიმე მოსასმენი ახლა თქვენ რაც თქვით, მშობლებისთვის არის ხარისხიანი განათლება ახსენეთ. ანუ ჩვენ როგორ მოსწავლეებს ვიღებთ? ან სკოლას რომ დაამთავრებენ, რა უნარჩვევები და ცოდნა გვაქვს მაშინ მოსწავლეებში, თუ კი ყველა საფეხურზე მასწავლებლებს აქვთ პრობლემა? აი თქვენ პრაქტიკულად საფეხურები ჩამოთვალეთ, მომზადება, შემდეგ პროფესიული განვითარება, თუ ყველგან პრობლემა გვაქვს, როგორ მოსწავლეებს ვიღებთ საბოლოო ჯამში? ჩვენ ამ წუთას უნდა ვაღიაროთ, რომ მასწავლებელთა კორპუსი, რომელიც ემსახურება საქართველოს სასკოლო განათლებას, ძალიან სერიოზულად არის, როგორ თქვა ახლა, უფრო რბილად ესა. სერიოზული არაკომპეტენტურობა ახასიათებს საკმაოდ მოზრდილ ნაწილს. ეს თუ არ თქვით ჩვენა და თუ დაიწყეთ მიკიბულ-მოკიბული ლაპარაკი, როგორც ხანდახან გჩვევია ხოლმე და ხშირადაც, მაშინ ამ პრობლემას არაფერი ეშველება. მთავარი პრობლემა დღეს განათლების ხარისხთან დაკავშირებული მთავარი პრობლემა, ეს არის მასწავლებელთა კორპუსის კომპეტენციის საკითხი. თუ ეს საკითხი არ გადაწყდა და თამნა გითხრათ, რომ ახლავე დღეიდან რომ ძალიან მასშტაბური ღონისძიებები დაიგეგმოს ამ მიმართულებით, ჩვენ სწრაფი შედეგის იმედი აქ არ უნდა ქონდეს. პრობლემის დაბადება შედარებით სწრაფად ხდება, მაგრამ გამოსწორება შეიძლება უფრო მეტი ხანი დასჭირდეს, შესამჩნევად უფრო მეტი ხანი დასჭირდეს. აი პირდაპირ უნდა ვთქვა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემა. მე არ შემიძლია უთხრა მშობელს, რომ იცით რა, ჩვენ ჯერჯერობით ბიუჯეტი არ გვაქვს შესაბამისი. ამიტომ ჩემ მასწავლებელს ნაკლები ანაზღაურება აქვს. მე ვერ ვიღებ ჩემ სკოლაში იმას, ვინც ჭირდება და ამიტომ მომეცი უფლება, რომ შენ შვილს ცუდად ვასწავლო. გასაგებია. ბატონგია, არავინ არ დათანხმდება, მე მგონია. დაგიბრუნდებით ცოტა ხანში მანამდე ქალბატონ მაიასთან გადავალ შეკითხვით. ქალბატონ მაია, ეს სურათი დაიხატა ძალიან მძიმე, ხომ? თქვენი აზრით რა ნაბიჯებია გადასადგმელი იმისთვის, რომ ერთი ეს არაკომპეტენტურობა, რაც ბატონ მაგია მახსენა, ამ მიმართულებით გამოსწორდეს ვითარება და ასევე მომზადებისა და პროფესიული განვითარების კუთხით? მე არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, რომ მე და ბატონი გია ერთად მუშაობდით სკოლაში. ასე რომ ის საკითხები, რომელზედაც ჩვენ ლაპარაკობთ, ჩემთვის შიგნიდან არის ცნობილი და მე ჩემში ახლა გაყოფილია პოლიტიკოსი და მასწავლებელი, როდესაც ამაზე ვსაუბრობ. სხვათაშორის მე ჩაბარებული მაქვს ის გამოცდა და იმ გამოცდებზეც მაქვს ჩემი აზრი, რამდენად ვარგოდა. ეს იყო 2011 წელს, როდესაც მე ეს გამოცდები ჩავაბარე და ის სერტიფიკატი ავიღე, მაგრამ ძალიან ბევრი ხარვეზი დავინახე მაშინ. იმ პერიოდში მე მუშაობდი ბატონი გიას დაფუძნებულ სკოლაში, კერძო სკოლაში, კიდევ ევროპულ სკოლაში და მცხეთის საჯარო სკოლაში. ასე რომ სკოლას მე კარგად ვიცნობ შიგნიდან. მე არ გამეკეთებია დღეს ამ თემაზე კომენტარი, მაგრამ რომ გამეკეთებინა, მეც ვიტყოდი, რომ ეს არის სრული კატასტროფა. და ჩემთვის კიდევ უფრო დიდი კატასტროფა არის ქალბატონი განათლების მინისტრის კომენტარი ამ კატასტროფაზე, რომელიც ამბობს, რომ ეს არც თუ ისე სავალალო შედეგია, რომ იგი ამას ელოდა და ასე შემდეგ. და თავს რომ იმშვიდებს იმითი, რომ ახალი 16 მილიონი აქვს მილენიუმის კომპაქტიდან და იმას დახარჯავს ახლა და ამ სიტუაციას გამოასწორებს. ნეტა ვინმეს თუ დაუთვლია 2000 წლიდან, თუ არ ვცდები, ბატონოგია ესე დაიწყო დაახლოებით, ხო, ეს გადამზადება და ახალი სისტემა გამოცდების, რამდენი არის დახარჯული ამ გადამზადებაში, კვალიფიკაციის ამაღლებაში, რამდენი არის დახარჯული იმ კურსებში, რომელმაც ვითომ უნდა მოამზადოს მასწავლებლები ამ კონკრეტული გამოცდისთვის და სად წავიდა ეს ფული, რა შედეგი მოგვიტანა. ხომ უნდა გავიგოთ ერთხელ და სამუდამოდ, რომ აბსოლუტურად არასწორი გზით მიდის ეს ყველაფერი და არანაირი ახალი ელემენტები ამ გადამზადების ამ საქმეს არ შველის, რომ ყველაფერი ძირეულად არის შესაცვლელი. რასაკვირველია, მე ვეთანხმები იმას, რომ მასწავლებლის პროფესია უნდა იყოს პრესტიჟული. ჩემთვის იყო პრესტიჟი, როდესაც მე მასწავლებლად მუშაობდი და დიდხანს მუშაობდი მასწავლებლად, როგორც
სკოლაში, ისე უმაღლეს სასწავლებელში. Მაგრამ ეს რაღაცნაირად შეიძლება იმის ბრალიც იყოს, რომ ჩემ ოჯახში სულ მასწავლებლები იყვნენ, ბაბუადან მოყოლებული, დედა, ბიძა, ასე შემდეგ და ჩემთვის ისინი სამაგალითო ადამიანები იყვნენ და ამიტომ ჩემთვის ეს პროფესია პრესტიჟული იყო. მაგრამ სახელმწიფომ ხომ უნდა გააკეთოს იმისთვის რაღაცა, რომ ეს პროფესია პრესტიჟული გახდეს. Და თუ კი ესეთი დამოკიდებულება გვექნება, რაც დღეს წავიკითხე მინისტრის კომენტარი, რომელმაც კიდევ უფრო მეტ შოქში ჩამაგდო, ვიდრე თვითონ იმ ფაქტმა, რაზედაც ახლა ჩვენ ლაპარაკობთ, ესე არაფერი არ გამოვა. ქალბატონ მაია, აი კარიც ორი ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი დიდი თემა, ხომ? ერთი რომ რაღაც რეფორმა განახორციელო, უნდა არსებობდეს სწორი ხედვა და მეორე აქაც ითქვა, რომ ფინანსები და პრიორიტეტულობა ფინანსებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ფინანსების საკითხში სახელმწიფო ყოველთვის ამბობს, რომ მას არ აქვს ბევრი ფული, მაგრამ ხედვა მაინც თუ არსებობს, არა მხოლოდ ხელისუფლების მხრიდან, ზოგადად საზოგადოებაში. მე ვიცი ერთი რამ, რადგანაც ეს არის ჩემთვის ძალიან ახლობელი სფერო, რომ 2000 წლიდან თუ არა, ცოტა შემდეგ მაინც უამრავი პროგრამა, უამრავი გრანტი, უამრავი უცხოელი სპეციალისტი, უამრავი, არ ვიცი, ადამიანი იყო ჩართული იმაში, რომ ეს სისტემა დაელაგებინათ, ეს რეფორმები განეხორციელებინათ, ეს ეროვნული სასწავლო გეგმები შემუშავებინათ, ახალი სახელმძღვანელოები შემოეტანათ. არცერთ რგოლში არ არის მიღწეული ის შედეგი, რომელიც იქნება და ხელისშემწყობი იმისა, რომ დღეს ჩვენ ეს ლაპარაკი არ გვჭირდებოდეს. ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ ვიღაცამ, ვისაც ამისი ხედვა აქვს და სამინისტრო განათლების სწორედ იმიტომ არსებობს, რომ ეს ხედვა კონდეს, ამ ხედვის შესამუშავებლად მოიყვანოს ის სპეციალისტები, ვისაც აქვს ეს გამოცდილება და გააკეთოს ის მაინც, რასაც არ უნდა ბიუჯეტის დიდი თანხები. თუ ეს ყველაფერი არ გაკეთდა ამ სამწელიწადშიც, რომელიც ახლა მასწავლებლებს მიცემული აქვთ, რომ გადააბარონ ეს გამოცდები, იგივეს მივიღებთ. მე ვიცი ის კურსები, რომელმაც უნდა მოამზადოს მასწავლებელი ამ გამოცდებისთვის. ის კურსები არ არის არაფრის მომცემი. ესეც ძალიან კარგად ვიცი და მაშინ ამ იმ დონეზე, რა დონეზეც შემეძლო, მე ამაზე მილაპარაკია და მერეც მილაპარაკია ამაზე, როდესაც ყოფილვარ მთავრობის წევრი. აი თქვენი აზრით, რა იქნებოდა საკითხის, ასე ვთქვათ, საფუძვლიანი თავიდან დაწყება აი ამ ვითარების შესასრულებლად? თქვენ ამბობთ, რომ აი ესე გარკვეული პროგრამებით ეს არ გადაწყდება, საფუძვლიანად უნდა შეიცვალოს. აი თქვენ თუ გაქვთ მოსაზრებები, რა როგორ უნდა გაკეთდეს? ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს გვაქვს ჩვენი განათლების პროგრამა, რომელშიც არის გათვალისწინებული ბიუჯეტიდან იმაზე მეტი სახსრები, ვიდრე არის დღეს, და გვაქვს ძალიან კონკრეტული ხედვა, როგორ უნდა განვითარდეს, რა საფეხურებად უნდა განვითარდეს განათლების სისტემა, რა როლი უნდა ქონდეს სკოლას, რა როლი უნდა ქონდეს პროფესიულ განათლებას, რა როლი უნდა ქონდეს უმაღლეს განათლებას, როგორ უნდა გახდეს მასწავლებლის პროფესია უფრო პრესტიჟული და როგორ უნდა განვითარდეს ყველა რგოლი, რომ საბოლოო ჯამში განათლებიდან, პროფესიული გამოცდილებიდან, მთელი ეს ჯაჭვი მასწავლებლის განვითარების იყოს ისეთი, რომ ჩვენ მივიღოთ ხარისხიანი განათლება სკოლაში. ის რომ განათლება უნდა იყოს პრიორიტეტული, უკვე გაცვდა ეს სიტყვები. ეხლა კონკრეტული ქმედებაა საჭირო. ჩვენ თავისუფალ დემოკრატებს ამისი გეგმა გვაქვს, ხოთაშორის ძალიან მალე იქნება მისი პრეზენტაცია და თუ გნებავთ ამაზე უფრო დაწვრილებითაც შეიძლება სხვა დროს ვაპარებთ. ბატონო და ბატონ გიასთან მაქვს ბოლო შეკითხვა. ბატონ გია, აღიარა განათლების მინისტრმა, რომ სახარბიელო არ არის მდგომარეობა, თუმცა გარკვეულწილად იმედიანად არის ასევე განწყობილი ამ კომენტარებიდან ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს. თქვენ თუ ხედავთ, რომ განათლების სამინისტროს, ზოგადად სახელმწიფოს აქვს გარკვეული გეგმა, შესაძლოა გეგმას ვინმე არ ეთანხმებოდეს, მაგრამ თავისთავად გეგმა არსებობს თუ არა? ასეთი გეგმა ნამდვილად არსებობს, უნდა დავადასტურო ესა. სხვა საქმეა ვთქვათ, რომ საზოგადოების უმეტესი ნაწილისათვის შეიძლება ეს არასაკმარისად ცხადი იყოს, ვთქვათ, რა გეგმა ესა. მაგრამ ვიცი და ბევრჯერ მომისმენია მე პირადად, რომ გარკვეული ნაბიჯები ამ მიმართულებით იდგმება. მაგრამ თავი რა არის, იცით? თავი არის, რომ ჩვენ ყველანი ვიყოთ ორიენტირებულნი შედეგებზე. მაგალითად,
როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ ძირითადი დატვირთვა მოდის მცირევადიან ტრენინგებზე, მაგალითად 1-2 დღიან ტრენინგებზე ან 3-4 საათიან ტრენინგებზე, ჩვენ არავითარი იმედი არ უნდა ქონდეს, ახლა ზედმეტი ილუზია, რომ აქ კვალიფიკაცია ამაღლდება. კვალიფიკაციის ამაღლების სისტემა გულისხმობს იმას, რომ ხანგრძლივი ტრენინგები უნდა გაიაროს მასშტაბებელმა და გარდა ამისა ეს ტრენინგები, ეს თეორიული ნაწილი, მისი პრაქტიკული ნაწილი აუცილებლად უნდა იყოს მიბმული მის პედაგოგიურ პრაქტიკას. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ესეთი ბმა არ არსებობს და ეს მუდმივად უნდა ხდებოდეს, რასაკვირველია, ეს არის მუდმივი პროცესი და მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად როდესაც თქვათ ეკითხებიან ჩვენ პედაგოგებს, მე ხანდახან თრგუნავს ხოლმე ესეთი განცხადებები, რომ ჩვენი პედაგოგები 10-დან 7 მაგალითად დაახლოებით თუ მეტი არა აცხადებს, რომ მას არ სჭირდება არაფერი ახლა ზედმეტის გაკეთება საიმისოთ, რომ ის კარგი მასწავლებელი იყოს. თვითშეფასება ჩვენი პედაგოგების სუყელასი აბსოლუტურად არის უფრო მაღალი, ვიდრე მაგალითად ფინელი მასწავლებლების თვითშეფასება, რაც არის გასაოცარი. ანუ ისინი ფიქრობენ, რომ აი ერთხელ გახდნენ კარგი მასწავლებლები და ეს მუდმივი მდგომარეობაა. მე მომისმენია ხშირად ადრეც 20 და 25 წლის წინათაც და გუშინ წინათაც მომისმენია, როგორ ლაპარაკობს ადამიანი, რომ მას სახელმწიფო მისცა უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ დიპლომი და მან აღიარა, რომ მას აქვს შესაბამისი კვალიფიკაცია და აღარაა საჭირო ახლა ზედმეტი სერტიფიცირება, ტრენინგების ჩატარება, კვალიფიკაციის ამაღლება. თუ ადამიანი მუდმივად არ ფიქრობს განვითარებაზე, ნებისმიერ პროფესიაში ეს არის სიკვდილის მომასწავებელი, მოგეხსენებათ. ასეთი თვითშეფასება არის მომაკვდინებელი საფრთხე ჩვენი პედაგოგიური საზოგადოებისთვის. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არავინ არ ჩამიტვალოს ეს უპატივცემულობად ან რაღაც განზრახ ცუდ ტონად მასწავლებლებთან მიმართებაში. მე მიყვარს ეს პროფესია და მთელი ჩემი ცხოვრება ამ პროფესიაში ვარ და ვაღმერთებ იმ ადამიანებს, რომლებიც წესიერად, კარგად და კეთილსინდისიერად და კვალიფიციურად აკეთებენ თავიანთ საქმეს. მაგრამ როდესაც ადამიანი ამბობს, რომ მე 30 წელიწადია სკოლაში ვმუშაობ, თუ ამ 30 წლის განმავლობაში ის არ აკეთებს კარგად თავის საქმეს, ეს პლუსი კი არა, ძალიან სერიოზული მინუსია. და საზოგადოებამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სახელმწიფომაც, საზოგადოებამაც თვალი უნდა გაუსწოროს ამ პრობლემას. წაყრუება ჩვენ არანაირ კარგ შედეგს არ მოგიტანს. უიმედოდ არ უნდა ვიყოთ ცხადია, უიმედოდ ჩემი ტერი იქნა, მაგრამ ჩვენი იმედები უნდა ეფუძნებოდეს ობიექტურ ხედვას და ძალიან სერიოზულ ძალისხმევას ამ მიმართულებით. გმადლობთ, ეს იყო გია მურღულია და ჩვენს გაცემაში მონაწილეობდა მაია ფანჯიკიძე. ოდნავ რამდენიმე წუთის წინ ასევე ჩაგვერთო ამ თემაზე ელისო ჩაფიძე. დიდ მადლობას გადაგიხდით გაცემაში მონაწილეობისთვის. დღევანდელი ეთერი ამით დასრულებულია. სულ რამდენიმე წუთში თქვენ ნინო შიშილაშვილს შეხვდებით რუიანში საინტერესო თემით.